Na ufej agzelebs shida samuchaobis zarmoebas. Is zedapirebi romlebs uke gamzadebulia shesapithat. Mushavdeba tavidan puga gipsit. Nakerebi da shurubebi. Nakerebi mushavdeba marmirebeli lentis meshveobit. Ეს სამი გავლა მაინც ჭირდება, ანუ პირველი ფენა რო დაედება, დაშრობის შემდეგ იხეხება ზუმფარის ფაღალთან სპეციალური მოწყობილობით, შემდეგ მეორე ფენა ესმევა, შემდეგ მესამე ფენა. ამის შემდეგ უკვე მთელი ზედაპირის დამუშავება ხდება სუფთა პირით, სატენ გიფსით. ფუგა გიფსით შეიძლება ასევე ბეტონის ზედაპირების დამუშავება, თქვა ნიჟარების ამოვსება, ბზარების ამოვსება. შესაძლებელია აგრეთვე სწორ ზედაპირებზე თაბაშირმიყაოს ფილების მიწებება. აქვს მაღალი ადგეზია და შედარებით უფრო მსხვილი ფრაქცია არის, ვიდრე სატენ გიფსი. სატენი უკვე წმინდა პირია, საბოლოო პირია. მისი საშუალებით შეიძლება უმაღლესი ხარისხის ზედაპირების მიღება, ეგრეთ წოდებული Q4-ის მიღება არის შესაძლებელი. ტენიან სათავსოებში როგორც თაბაშირმიყაოა საჭირო ნესტგამძლე, მწვანე ფერის თაბაშირმიყაო, ასევე საჭიროა ნესტგამძლე ფითხიც. ეს ნესტგამძლე და ფითხი ჩვენი არის უნიფლოტი, უნიფლოტ ჰიდრო. ფათაშორის, როდესაც იზილება თეთრი ფხვნილია, ისიც ხდება მწვანე. უნივერსალური ფითხია, მაღალი სიმტკიცის, იმითი განსხვავდება თქვათ იმ ფუგა გიფსისა და სატენ გიფსისგან, რომ თვითონ თაბაშირი, რომელიცგან თაბაშირის ქვა, რომელიცგანაც მზადდება უნიფლოტი, არის უფრო მაღალი სიმტკიცის. თაბაშირი 7, ისინი თაბაშირი 4-ისგან არის დამზადებული. ამით ძირითადად მუშავდება ხოლმე თაბაშირმოყავოს ნაწიბურები, ნაკერები, თაბაშირბოჭკოვანი ფილების ნაწიბურები, ასევე ასაწყობი იატაკის დროს ხდება გამოყენება უნიფლოტის. დავიწროებული ნაკერების შეფითვის დროს არ არის აუცილებელი არც ქაღალდის, არც ბადის გამოყენება. უნიფლოტით შეიძლება ფილების მიწებება სწორ ზედაპირებზე, ბეტონის ზედაპირებზე ნიჟარების შევსება, ბზარების შევსება, თაბაშირის ნაკეთობების ერთმანეთზე მიწებება და შეფითვა და ითქვას, რომ ბაზარზე ასეთი ხარისხის ამ კლასის ფითხი ჩვენთან არ არის. უმაღლესი კატეგორიის ფითხია.